Ესეც გერმანული სოფელი. რუპერტალი ვარა. რუპერტალი. არა გავს ხარაგაულის ტალახს. როგორ მახსოვს ბავშვობაში ბაბუა ჩემის კირზავოი ჩექმებს ჩავიცმევდი ხოლმე და თუ გაწვიმდებოდა სიო ამ სიმძიმე ბრახუნებით რაღაცა უბედურება გაცვია ფეხზე და ო, აგე რამდენი გამუჩდა კიდე, ბიჭო. ეს მაღლობი როა, რეალია. აღლობზე, ხო. ეს არის მო ეკონომიკა, მეტი კი არაფერი. აი ესეთ პატარ-პატარა სოფლებს ელექტროენერგიას აწვდიან ეს. აი, ახლა რამდენი? იქიდან 5-4 წალი, 5 წალი დავთვალეთ და 5 კი არა. და მაგას არ ვიმძახნი იმას. ხო, მაგრამ აი რო ვაკვირდები ნიადაქს რა. ჩვენი მიწა მაინც შავია ბიჭო და რაღაცა უფრო ბარაქიანია რა. არ ვიცი ახლა აქ ტექნოლოგიურად რამეს აყრიან, იმაშრებიან თუ რას აკეთებენ, მაგრამ როგორც ასეთი ძმაო გემრიელი ჩვენთან უფრო წავიდნენ აბა ცხენები, ცხენები. დააჭრებს სავა. ნაჯიკი და იკაიფე რა. აშა ისეც რომელი დიდი. ო. თაგორიანი. მაგარი პატარა სოფელია რა. ასი ოჯახი თუ კაცი? ასი კაცი და მაგრამ ეს ასი კაცი ამ ასი კაცის ქონება უდრის საქართველოში ცხოვრების აწყალი გლეხის რა ვიცი ალბათ ერთი რამდენ პროცენტს აქ ყველა დიდი ფულის პატრონი ცხოვრობს ახლა ყველას ფერმები ბიზნესი აწყობილი ცხოვრება
შენივრად მოწყობილი მეტა რაღაცა თაზე ო ჩვენ საქართველოსი რო იყოს ახლა სოფლებში ბიჭო აი ესე ლამაზად მოწყობილი რაღაცა სკამები ესეთი ულამაზესი ადგილები გვაქვს და მოულელი რა არსად პროსტო მინდა გადავიდე ატერას ყვერი რა არაფერი განსაკუთრებული მაგრამ ყვერია რა ხო წეგან მაგას ვიძახტი და ახე აი ამდენია ა? ო, ვიღაცა დრუჟბას ახმუშავებს. და აკაც წეს კაფავენ რა. აგერი მწეს ემჩნევა, მაგრად წეს კაფავენ აკაც და მიდის ახალი დასახლების გაშენება რა. აი, აქ ცოტა მკრთალია, მაგრამ სარი კიოლნისა და ფრანკფურტის შუაში სადღაც ძალიან მთიან ადგილზე ეს სოფელი რუპერტალი აქ ვართ მოსულები ჩვენ სტუმრად და ამავდროულად სამუშაოდ როგორც ყველა ქართველი ა? და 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 მგელი ტურა რამე რუმე ეიქო დათვა რა მაგრა დათვა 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 ნუ შეიძლება ჩართული იყოს რა შეიძლება